მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, დღეს მე წარმოვიდგენთ Team Flare Run-ის როგორ გადმოვიწეროთ Team Flare Run-ის და ორის დახაკული ვერსია, აი გაჩვენებთ რომ დახაკული ვერსია არის. აი, რამდენი ფული და ჯილდო, აი ეს ბრილიანტი გვაქვს. ეხლა გეტყვით როგორ გადმოვიწეროთ. შევდივართ Google-ში. შევდივართ Google-ში და ვწერთ mob.org. შემდეგ ვწერთ t i l Timble და 2. ახლა მოგვიგდებს Team Flare Run-ის დახაკულ ვერსიას. აი, ეს არის დახაკული ვერსია. და ამას ასე დააწვევით. და შემდეგ აი Android 2.1 and Higher Ultimate. შემდეგ ეს ახლა მე აღარ გადმოვიწერ, გადმოწერილი მაქვს. შემდეგ შევდივართ ჩემი ფაილებში. შევდივართ download-ში და აქ იქნება Team Flare Run apk. მე ახლა გადმოწერილი მაქვს. ხო და ვაწვევით აი ესე, შემდეგ ყველა შევდივართ და დაინსტალირებას. ეხლა მე ყველას წავშლი აქედან, არ მინდა. ბევრი რამე იყოს აქ. აი ესე. და მე რა ვიცი ეს წავშალე. თქვენ არ წაშალოთ და დააინსტალდეთ. მაგრამ მერე შეგიძლიათ წაშალოთ, რომ აღარ იმას ბევრი მეგაბაიტები არ წაგართოთ. შემდეგ არაფერს აღარ შვებით და უბრალოდ თამაშობთ. ეს იყო ჩემი ვიდეო. თუ მოგწონებათ დაალაიქეთ, თუ არა და დაადისლაიქოთ, ჩემთვის სულ ერთია. და ნახვამდის.